მადლობელი ვარ ფონდის მეგობრების მიმართ, რომ გვერდში მიდგიან და პატივს მცემს ამ ინვალიდ ადამიანს. დიდი მადლობა, ჯანი მისცეთ, ჯანმრთელობა მისცეთ, სახლი ვინც აყავს, თუ კარგად უმყოფოს ღმერთმა. სულ სიხარული და სიკეთე იყვეს ამის მერე. განაცდა, შუქი შუქად მიეცა, სულ ვერა ვხედავდი, ხან სად მივეჯახებოდი, ხან სად მივეჯახებოდი იმ ნელაში რომ დაობებული და გაუბედურებული დაბნელებულ ოთახში ვიყავ. მედალოები გამოიცვალა, ჭერი გამოიცვალა, პური დაიგო ჩემო კარგო და კარები. ძალიან იყო საშიში, გვეშინოდა, ვერაფერს ვერ ვხმარობდით. დენი გადადიოდა წოლებიც მაგათი მოცემულია. ფონდის მეგობრებმა ძალიან გამიწიეს ანგარიში და მთელი ჩემ შვილს მთელი სტოლის ყველაფრით გაუმსეს. მადლობელი ვარ. სულ ამ ხელებითა ორეცხამდი ამ ავადმყოფი ჯანით, ამ ინვალიდი ქალი ძალიან გამეხარდა რომ ეხლა მაქვს ზარეცხის მაშინა და ეხლა აღარ გავწვალდები. გალამაზებული მამიკო, როგორ გაალამაზეს. ძალიან გამეხარდა გენაცვალე რომ ასე დაეხმარეთ. და ამათი დახმარებისთვის სულ ჯანმრთელობა და ბედნიერება თქვენს ოჯახებს. ცხელი წყალი არა მაქვს, ძალიან ვიტანჯები. თუ საშუალება იქნება, რომ ერთადერთი კუხნაც რომ დამიმონტაჟოთ. და თუ არის საშუალება, რომ ცხელი წყალი, გაზი, მაცივარით დამეხმაროთ. რასაც მერი გვესაჭიროება დედა შვილს, ხატიას და თინას 80 ზომა და ფეხსაცმელები, ჩემ პატარა ხატიას 39 და მე 43. გულის ეხო მჭირდება აუცილებლად გულზე გადავიღო, რომ მდგომარეობა გავიგო, რატომ იცემდება ფეხი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.